Bolo periodchi sakartveloshi damtarobma moulenema damartsmna rom chven erti gundi vat rom vekhmarebit chvens mokhalakeebs da 12 is ganitarobis samsakhoris uprosi mine tsarmogidginot mokleprat amis chveni akhla mine shevakhom sakhmelnikov universitetshi erasmus აღნიშნული ცენტრი შეტყობინების ეგერად დამუშავების პროცესი. საკმაოდ საინტერესო პრეზენტაცია იყო. სამადლოს. ჩემი გასტროლეთი შექმნის პირველი ეთიკიდან არ ჩვენ თანამშრომელი, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტროს მთავარი პრიორიტეტია ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის უსაფრთხოება. Სწორედ 112-ია ერთ-ერთი მთავარი რგოლი, რომელსაც საგანგებო სიტუაციაში მყოფ ადამიანებს შესაბამის სამსახურებთან მარტივად კომუნიკაციის საშუალებას აძლევს და ხელს უწყობს მათი უსაფრთხოების დროულად უზრუნველყოფას. შინაგან საქმეთა სამინისტროს გადაუდებელი დახმარების ოპერატიული მართვის ცენტრი 112 საქართველოში 4 წელია ფუნქციონირებს. ჩვენს მოქალაქეებს საშუალება აქვთ ერთი ზარის განხორციელებით მარტივად და ოპერატიულად მიიღონ საგანგებო სიტუაციების პოლიციის, სახანძრო სამაშველო სამსახურისა და სასტრაფო სამედიცინო დახმარების ცენტრის დახმარება. 2012 წლიდან დღემდე 112-მა, როგორც უკვე თქვით, 6.462.318 ადამიანს აღმოუჩინა დახმარება. ძალიან მნიშვნელოვანია, თითოეულმა მოქალაქემ იცოდეს გადაუდებელი დახმარების ერთიანი ნომერი 112, რათა საგანგებო და გადაუდებელი შემთხვევებისას დრო არ დაკარგონ და დაუყოვნებლივ დაუკავშირდნენ შინაგან საქმეთა სამინისტროს გადაუდებელი დახმარების ოპერატიული მართვის ცენტრს, რათა დაეხმარონ თავიანთი ოჯახის წევრებს, ახლობლებს, მეგობრებს და გაჭირვებაში მყოფ ყველა ადამიანს. 112-ის ყველა თანამშრომელს, ოპერატორებს, დისპეჩერებს ვულოცავ ამ დღეს და მინდა მადლობა გადაუხადო მათ იმ დაუღალავი შრომისთვის, რასაც ისინი ყოველდღიურად ეწევიან ჩვენი მოსახლეობის უსაფრთხოებისა და სიმშვიდისათვის. მე ვიცი, რომ ბოლო პერიოდში თქვენ საგანგებო რეჟიმში მუშაობდით ჩვენი თანამოქალაქეების დასახმარებლად, რასაც წარმატებით გაართვით თავი. თქვენ ძიმეწუთებში მყოფი ადამიანების პირველი იმედი ხართ. მინდა ყველას მიულოცოთ დღევანდელი დღე, დღეს არის 112-ის დღე და მინდა აღნიშნო, რომ თითოული ჩვენი ოპერატორი, პოლიციელი, მეხანძრე, მაშველი თუ ექიმი გმირი არის და ისინი მოხჩაუხრებლად ყოველდღიურ რეჟიმში ემსახურებიან ჩვენს მოქალაქეებს და მინდა ყველას თითოეულ მათგანს მიულოცოთ დღევანდელი დღე. 112-ში მუშაობ დაარსების დღიდან, დღეს მინისტრმა გამოთქვა ჯილდო, ეს ჩემთვის კიდევ ერთი სტიმულია. სამსახური მაძლევს იმის საშუალებას, რომ ყოველდღიურად დავეხმარო ასობით ადამიანს. მადლობა შრომის დაფასებისთვის.